Radnoraža činí asociácia z epistikoidy istoris, akzele psikoidze mušaobas, somnúcať kvia, sakratilus gatelianeba, Európy sapčoši. Ocite by ste mohte z Tania sa interesúť, čo je tu slovo, sa kúšne doma, ja sa si ano nevolnená, uzdaši da plus, a ta skrásov, ktorá sa vám nekúte dnes, dajme sa taká šíre byt, vinda džer, tkveni, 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 არაპირდაპირ იგულისხმებოდეს თქვა ჩვენი ამ პროცესში მონაწილეობა, მაგრამ მაინც ეს აი ეროვნული მოძრაობიდან დაიწყო, დაიწყო მას შემდეგ, რაც საქართველომ ასე მტკიცედ გამოაცხადა ნება, რომ იაროს ამ გზით იყოს დამოუკიდებელი ქვეყანა და იმ თავითვე ასევე იყო ჩაფიქრებული, რომ ეს უნდა ყოფილიყო სწორედ ევროატლანტიკურ სივრცეებში ინტეგრირებული ქვეყანა. ასეთი იყო იმ მოძრაობის იდეაც და პირველივე დღეებიდან საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების, რაც ოფიციალურად საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რეალურად გამოცხადდა, თუმცა უფრო მანამდე გამოიხატა რეფერენდუმის დროს და პირველივე დღეებიდან სწორედ მე ვფიქრობ, რომ დაიწყო ამისკენ სწრაფვა. მე უშუალოდ აი უკვე კონკრეტულად თამაში ჩავერდე მაშინ, როდესაც აი 92 წელს ჩატარდა 28 ოქტომბერს თუ თარიღი ზუსტად მახსოვს პარლამენტის არჩევნები და აი ჩამოყალიბდა მაშინ სახელმწიფოს მეტაურის ინსტიტუტი, პარლამენტის თავმჯდომარის ინსტიტუტი და თქვენ კარგად გახსოვთ პარლამენტის თავმჯდომარე პირდაპირი წესით იქნა მანამდე ეს პროცედურა შემთხვევა პირდაპირ ხალხის მიერ არჩეული და იგივე სახელმწიფოს მეტაურის. მე მაშინ შეიქმნა სახელმწიფოს მეტაურის აპარატი, რომელმანაზე კანცელარი, ადმინისტრაცია, როგორც ვნებოთ ისე თქვი და იმისი შექმნა და ხელმძღვანელობა მე დამევალა. Да, ეს კარტა 92 წლის ნოემბერი, აი 92 წლის ნოემბრიდან მე გახავარ უშუალო მონაწილე და მოწმე იმისა, როგორ იდგმებოდა ნაბიჯები აი ამ ინტეგრაციისაკენ. უკვე მაშინვე ჩვენთან ძალიან აქტიურად დაიწყეს თანამშრომლობა და ჩამოდიოდნენ ექსპერტები ევროსაბჭოდან, მათ შორის ევროკავშირიდან, ჩვენი მეგობარი ევროპული ქვეყნებიდან და იმ დონეზე, რომ ჩვენ ყავდნენ აი აპარატის შემადგენლობაში პრაქტიკულად ასე იყო, თეობის და წლების განმავლობაში ისინი ჩვენთან მუშაობდნენ. ეს იყვნენ ძალიან წამყვანი სპეციალისტები, ყოფილი მინისტრები ევროკავშირის ქვეყნების, ყოფილი დიდი სამსახურების ხელმძღვანელები, დიპლომატები და ასე შემდეგ. ძალიან ხშირად ჩამოდიოდა ევროსაბჭოს ასე ვთქვათ პირველი ასე ვთქვათ მისიები, ჯერ ექსპერტები კი აი ერთ-ერთი მე ძალიან კარგად მახსოვს, მან ძალიან კარგი როლი ითამაშა, ეს გახლავთ გორდონ ჰილტი, ასეთი ძალიან დიდი სოციოლოგია ეს თავის სპეციალობით და მე რომ გითხოთ და რა მაქვს ჩემი აზრით, ის სამეულში შედის, პოლიტიკური სოციოლოგების მსოფლიო სამეულში შედის და ის იყო 15 წლის მანძილზე მარგარეტ ტეტჩერის თავი იმიჯმეიკერი, მისი ტექნოლოგიების შემდგენელი და ასე შემდგომ. და 25 წელი ის იყო გელაპის ინსტიტუტის დირექტორი ინგლისში, ბრიტანეთში. აი ასეთი დონის, ასე ვთქვათ, ექსპერტები და მოღვაწეები იყვნენ და ის მე ერთი გამახსენდა, ერთი მაგალითი გითხრა და ასენი ხშირად ჩამოდიოდნენ. ჩვენგანაც ხშირად იგზავნებოდნენ, ჩადიოდნენ ჩვენი აპარატის თანამშრომლებიც, აი მაგალითად შეიძლება თქვენ გახსოვთ მე რუსუდან გორგილაძე, რომელიც ჩვენთან ჩეველი იყო, კი აი ის ძალიან ხშირად უწევდა ფორმას კარგავა და მან პირველ ამ კავშირების დამყარებაში თავისი როლი შეასრულა და ბევრი სხვა შემეძლია მე ჩამოგითხოვოთ.
და ეს ევროსაბჭოს დელეგაციები, ევროკავშირის, რომ სხვანაირად ერქვა მას, მაშინ ევროკავშირი თოთო. აი, ესენი ძალიან ხშირად ჩამოდიოდნენ. უნდა გითხრათ, რომ მთელი ჩვენი საქმიანობის და სტრატეგიის დაგეგმა სწორედ აქედან გამომდინარეობდა, რომ მაშინვე ვიყავით ჩვენ ორიენტირებული იმაზე, რომ ეს ყოფილიყო ჰარმონიაში მოსული ევროპულ კანონმდებლობასთან. ჩვენი ნაბიჯები სწორედ მომხდარიყო აი მათთან რაღაცა კოორდინირებაში. რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებულ შტატებთანაც მე გითხარით ევროატლანტიკური გახდათ მეთქი ეს ორიენტაცია და აი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან იყო ძალიან ძლიერი და ძალიან ძლავრი მხარდაჭერა. ეს არ გახდათ მარტო ესეთი მორალური მხარდაჭერა, თუმცა ამასაც უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ეს იყო უდიდესი პოლიტიკური მხარდაჭერა, ეს იყო უდიდესი ეკონომიკური, სოციალური მხარდაჭერა და მე შეიძლება ასე თამამად ვთქვა, რომ აი იმ პერიოდში თუ საქართველო გადარჩა და ჩვენ გამოვცურე და დავანდეკით განვითარების გზას, ეს სწორედ ევროპის და უძიმესი მდგომარეობა. რა თქმა უნდა, და ამერიკელი სპეციალისტები ჩამოდიოდნენ, გვეხმარებოდნენ, ეს იქნებოდა სამხედრო სფერო, საფრთხეების სფერო, თუგნებავთ ჩვენი სახელმწიფო სტრუქტურებში მისი თანამშრომლების, ამაც უსაფრთხოების დაცვა, ყველაფერში ისინი ძალიან აქტიურ მხარდაჭერას მიწევდნენ და ევროპელებთან ერთად აი ძალიან აქტიური კოორდინაცია ხდებოდა. ერთჯერ კიდე მაშინ, როცა თლათ არიყვნენ აგელჩები წარმოდგენილები და კანტიკუნტად იხსნებოდნენ საელჩოები. თავიდანვე ამას ძალიან ტროლად შეხვდა რუსეთი და ეს ბუნებრივია, ყველაზე მეტად სწორედ ეს აღიზიანებდა ჩვენი სწრაფა ევროსაბჭოსკენ, ევროკავშირისკენ და განსაკუთრებით ამერიკისკენ და ნატოსკენ. და აი რაც ახლა სამწუხაროდ გადაიტანა და ჯერ კიდევ გადატანის ძიმე პროცესშია უკრაინაში პროცესები, ხო? აი ეს სწორედ რუსებმა დაგეგმეს და ჩაგვიტარეს ჩვენ სწორედ 27 წლის წინ, ეს მე მგონი დამალული და დაფარული არ არის. აზერბაიჯანი ეთყობა ეს ის პერიოდია, როდესაც ძალიან სერიოზული კამათი მიმდინარეობს, არის თუ არა სამხრეთ კავკასია ევროპის ნაწილი გეოგრაფიულად. ისეთ ამაზე კამათი, ამაზე კამათი ეხლაც შეიძლება მიმდინარეობდეს სპეციალისტებს სხვა ახლა გეოგრაფიულად სხვა არის, პოლიტიკურად სხვა არის, ეკონომიკურად სხვა არის, თუმცა სხვა ეკონომიკურად აი ამ პირობებში, როდესაც გლობალიზებულია, პირველში გლობალიზაცია ეკონომიკით დაიწყო, ხომ კაპიტალმა თავის საზრდოები დაკარგა და ეს ძალიან პირობითია, მაგრამ ეჭვი და კამათი ჩვენსა და ევროპელებს შორის, ჩვენსა და ამერიკელებს შორის, რომ საქართველო ევროპის ნაწილია, არასდროს. მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში ამაზე დიდი დებატები, დიდი მსჯელობა, ეს თავიდანვე იქნა გაცხა. არც ქვეყნიში მით მახსოვს მე ძალიან დიდი მსჯელობა ამაზე. ყოველ შემთხვევაში, აი რომ გითხრათ ამ აზრის დამკვიდრებას, ეს ჩემი ხედვა, ძალიან დიდი გმირობა დაჭირდა ჩვენი მხრიდან და ძალიან დიდი ასეთი რამ არებო, იმიტომ რომ მე არ მახსოვს ასეთი განწყობა. არ პირიქით, სულიად კაფეო იყო, ძალიან ესეთი ის იყო. ამერიკელების მხრიდანაც, ევროპის მხრიდანაც აქ ჩამოდიოდნენ ევროპული ქვეყნების ლიდერები, აი სწორედ იმ 2-3 წელიწადს გულისხმობდნენ, როცა მე აი ამ სამსახურში გავხდით, 92, 13, 14 წლები, ისინი ძალიან ხშირად ჩამოდიოდნენ. უფრო მეცაც გეტყვით, აი ძალიან ხშირი სტუმარი იყო მაშინ საქართველოსი სულეიმან დემირელი, თურქეთის პრეზიდენტი, და ის ჩემი აზრით ერთ-ერთი უდიდესი პოლიტიკური მოღვაწე იყო და ძალიან გამორჩეული ფიგურა არამხოლოდ იმ პერიოდის ისტორიაში, სოფლიო ისტორია მაქვს, არამედ ჩემი აზრით თურქეთის ისტორიაში ეს ერთ-ერთი ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ლიდერი გახდა, პროგრესული რეფორმატორი, და მე მახსოვს მისი განწყობი, ძალიან ხშირად ჩამომდიოდა შევარდნაძესთან შესახვედრად საქართველოსთან საპასუხო. მე მქონდა ბედნიერება სამჯერ მასთან პირისპირ მქონოდა 2-საათიანი და 3-საათიანი შეხვედრები. ეს უნიკალური პიროვნება იყო და მას არასდროს უყენებია ეჭვის ქვეშ. პირიქით, სომხეთის დელეგაცია ევროპის საბჭოში განსაკუთრებული აქტივობით გამოირჩეოდა იმ დროს, რომ ეხმარებოდა ჩერებს ვაძლევდნენ თქვა. კი, კი, ბატონო, არავინ არ გადაგებოდა. მე არ სასწრებაში ვარ, არ მახსოვს. მე ასევე არაერთი შეხვედრა მქონდა გეიდარალიებთან.
მაგრამ თქვენი ციტმისი და შევადგენთ ძალიან ახლო ურთიერთობა და მეგობრობა და დიდი საქმიანი პარტნიორობა არც მას ეს არაზუსტ დაუყენებია. სხვაზე ჩვენ იმ წუთში პირველი ვიზიტი მე მახსოვს შევარდანაძე როდესაც გახდა სახელმწიფოს მეთაური, მისი პირველი ვიზიტი ირანში იყო. ირანში იყო გასოთ. არც ირანს არ დაუყენებია. მე აი სპეციალურად გითხარით ეს აღმოსავლეთ ქვეყნები, თურქმენეთი, ჩინეთში, იაპონიაში აი ეს ვიზიტები მაშინ სწორედ ამ აპარატის მიერ იგეგმებოდა. აქ იყო ძალიან ძლიერი ესეთი ჯგუფი, რომელშიც ძალიან საინტერესო ადამიანები მუშაობდნენ. თედო ჯაფარიძე ხელმძღვანელობდა ამ ჯგუფს, აქ იყვნენ შესანიშნავი პიროვნებები, არჩილ გეგეშიძე, ლევან მიქელაძე, ბევრი შემილია გავიხსენო, ეს იყო შესანიშნავი ჯგუფი და სწორედ აი საგარეო ჩვენი სტრატეგიის დაგეგმის თუ შეიძლება ასე თქვას ცენტრი. ეს ჩვენთან იყრიდა ყველაფერი აქ თავს, ჩვენ ამას ერთად ვიხილავდით და მე რა თქმა უნდა ქვეყნის სახელმწიფოს მეთაური იღებდა საბოლოო გადაწყვეტილებებს და რა თქმა უნდა ორიენტაციებსაც ის იძლეოდა, მაგრამ ეს ჯგუფი იყო რომელიც რისკების დათვლით სხვადასხვა ყველაფერი არჩეული ანალიტიკური ჯგუფი იყო. არჩეულები ანალიტიკური ჯგუფი იყო და აი მაშინ იყო სწორედ ჩვენი ამ ჯგუფის ინიციატივა იყო ერთ-ერთი და იდეა შევადგენდეს ეკუთნოდა, მაგრამ აი ეს ევრაზიის დერეფანი ხომ? ეს უაღრესად რთული იყო ამის გაკეთება. უაღრესად რთული იყო ხომ? ახლა წარმოედგინეთ ეკონომიკური თვალსაზრისით შეიძლება ეს არისო მომგებიანი რომ აი ეს ამ მარშრუტით გაევლო ამას, მაგრამ პოლიტიკური თვალსაზრისით სხვა უფრო ფართო თვალთა ხედვა ჭირდებოდა ამას და აი სწორედ ამერიკელებს და ევროპელებს დიდი მხარდაჭერა ვარ ყოფილიყო ეს არ შედგებოდა და თქვენ გახსოვთ ჩვენ 96 წელს უკვე 16-ში 17-ში უკვე დასრულდა ეს უნიკალური სუფსის ტერმინალის აგება ხომ გრევის დომის პერიოდში ასეთი უნიკალური ტერმინალი აზერბაიჯანს არ აქვს ასეთი უნიკალური ტერმინალი ეს თვითონ მაგედარ ალიევს აქვს ჩემთვის ნათქვამი აი სულეთ თანამედროვე ტექნოლოგიებით იყო ეს აგებული და ბევრი ასეთი სხვა ნაბიჯი თუნდაც ჩვენი სავალუტო ერთეულის ჩვენი ლარის შემოტანა თუნდაც საბანკო სისტემის და ჩვენ 95 წელს უკვე დამოუკიდებელი განსახელმწიფოებრივი ბანკების სისტემა შევქმნით და ეს არის აი 98 წელს ჩვენ უკვე 48 ბანკი იყო ჩვენთან ასეთი წარმოედგინეთ ერთადერთი სახელმწიფო დარჩა ეროვნული ბანკი. აი ასეთი ღრმა რეფორმების განხორციელება რა თქმა უნდა ეს შეუძლებელი იქნებოდა ევროპის მხარდაჭერის, ამერიკის და ევროპის მხარდაჭერის გარეშე. დონორი ქვეყნები ვინ იყვნენ ევროპული ქვეყნები? ჰოლანდია იყო ძალიან ძლიერი დონორი, საფრანგეთი, გერმანია რასაკვირველია. ხო და არ მინდა ხო მე ვინმე გაუჩეს, მაგრამ თლიანად აი მთელი ევროპა იდგა და ევროკავშირი რა არის ევროპა, არა ევროპის კავშირი. ეს არის აბსტრაქტული ცნება. ასე რომ ევროსა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმას, რომ უკვე აი 94-95-დან კიდევ უფრო დიდი აქტიურობა დაიწყო უკვე პარლამენტმა. მანამდე პარლამენტი ცოტა ესეთი იყო და 95 წლის პარლამენტმა აი რაღაც ახალი ტალღა, ახალი სიო შეიტანა ამ ევროსაბჭოსთან დაახლოების და ინტეგრირების პროცესში, ევროკავშირის პროცესში ეს იმ პარლამენტის და მისი ხელმძღვანელების და ლიდერების უდაო დამსახურება შეიძლება უკვე ჩაითვალოს და აი ასე ნაბიჯ-ნაბიჯ მივიდოდ ეს ძალიან ესეთ როგორი პროცესი იყო ძალიან ხანგრძლივი ძალიან შრომატევადი ხანძგამცველი თუ შეიძლება ასე ეთქოს რომელიც ძალიან დიდ ნებისყოფას მოითხოვდა განკლავებოდი ძალიან ბევრ წინააღმდეგობას რომელიც რომელსაც ჩვენი მეგობრები ჭალებში ჩვენ წამოგვიყენებდნენ ხოლმე ამ გზაზე და ჩვენ დავძლიეთ სხვადასხვა და დავძლიეთ ესეც მინდა ხაზგასმით თქვა ეს გახსოვთ თქვენ რუსებთან ჩვენი ურთიერთობების მკვეთრად გაუმჯობესების ფონზე ჩვენ ეს მკვეთრად გაუმჯობესეთ და თქვენ გახსოვთ მაშინ სწორედ აი ამ ერთიანი ხარდაჭერის შედეგი იყო ის რომ ჩვენ დავიწყეთ რუსეთის სამხედრო ბაზების გაყვანა საქართველოდან ხომ ყველაზე დიდი ბაზა რომელი იყო ყველას გახსოვს ხომ ეს იყო თელი ჯარის სახეობა ეს იყო სასაზღვრო ჯარი და საქართველოს თავის სასაზღვრო ჯარი არ გააჩნდა 98 წლამდე 97 წლის ბოლომდე ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ შევძლებთ თელი ამ ჯარის გაყვანა თანს კონფლიქტის რეგიონებიდან
აფხაზეთიდან წარმოედგინეთ აი ცხინვალის რეგიონიდან. ეს ძალიან რთული იყო. გავიყვანეთ აჭარიდან, აი სამხრეთ საქართველოდან. სამხრეთ საქართველო არ და ერთადერთი საზღვარი იყო და დღესაც რჩება. დელიმიტირებული მთლიანად. დელიმიტირებული და იმიტომ არ დელიმიტირებული ნატოსთან. აა საბჭოთა კავშირის ერთადერთი შეხება საზღვარი და როგორ იქნებოდა საბჭოთა კავშირის ეს საზღვარი გამაგრებული ხო და რა ნაწილები და რა აღჭურვილობის ნაწილები იქნებოდა აი ესენი გავიყვანეთ. ეს ძალიან შრომატევად 98 წლიდან ჩვენ უკვე ვიცავდი ჩვენს ამ სამჯერ აქ მე ხაზგასმით უნდა ამერიკელების დამსახურება აღნიშნო, მეტად რომ ჩემამდეც მაგრამ მე პირადად სამჯერ მომიწია მარტო ვაშინგტონში ჩასვლა და ჩვენ ვიღებდით ძალიან დიდ მხარდაჭერას მატერიალურს, ფინანსურს, ყველანაირს, ინფრასტრუქტურა საზღვრის ჯარი აშენებულიყო და ეს პროცესი ძალიან რთული იყო. და მე აი ეს 99-ის სამიჩი ყველა ბაზის გაყვანაზე მივიღეთ გადაწყვეტილება 4 ბაზის დიახ და 2 ბაზა უკვე აი 2000 წლამდე თბილისის ბაზა, ბაზიანის ბაზა და ყველაზე ძიმე შედეგები ვინც მოგვიტანა ჩვენ აფხაზეთში აი სამწუხაროდ იმის დროს ეს იყო გუდაუთის დიახ საჰაერო სადესანტო პოლკი რომელიც იქ იდგა და ის გავიყვანეთ მე ორჯერ ჩავედი 2000 წელს შესამოწმებლად რომ ისინი იქიდან გავიდნენ თუ არ გავიდნენ. აი ასე იყო და იქ დადგენილებაში სამი ძე ხელი მოწერილია რუსეთს მათ შორის რომ 2009 წლამდე აქედან ყველა ბაზა უნდა გასულიყო. აი წარმოიდგინეთ მე ამიტომ გითხარით ამ ფონზე მიდიოდა ასეთი მუშაობა. რა თქმა უნდა ევროსაბჭოს უდიდესი მონაწილეობა იყო. აი ეს პროცესი ძალიან შრომატევადი. რა თქმა უნდა პარამეტრი იყო მისაახლოებელი იმ ასე ვთქვათ სტანდარტებთან, რაც არის ევროსაბჭოს ევროკავშირის სტანდარტები. ეს ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით იქნებოდა კანონის უზენაესობა და კანონის უზენაესობა და თელი კომპლექსი, რასაც ეს გულისხმობს, ხო? სამართლებრივი სახელმწიფოს შენების გზაზე და მათ აი სამართლებრივ რეფორმებში ძალიან დიდი დახმარება, ძალიან მაღალი მაშინ ჩვენთვის წარმოუდგენელი სტანდარტები იყო დაწესებული, ხო? ჩვენ ხო ამდენი წელი არასამართლებრივ, აბსოლუტურად არასამართლებრივ სახელმწიფოში ვცხოვრობდი და აი ასეთი მაღალი სტანდარტები და დაძლია ეს საქართველოს ანუ გამიგიროვა ბატონო ეკონომიკის სფეროშიც გახალხოთ აი უბრალოდ ეკონომიკის სფეროშიც ეხლა ჩვენ ეს აი ევროსაბჭოს და ევროკავშირის ზადება ძალიან მოგვეხმარა მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანების საქმეშიც აიქა ძალიან შრომატევადი სამუშაო იქნა გაწეული და ჩვენ ბევრი პარამეტრი ბევრი სტანდარტი სწორედ მიუსადაგეთ და ჩავაჯინეთ თუ შეიძლება ასე თქვას მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის მოთხოვნებში. დიახ, ეს ძალიან შრომატევადი იყო, რამოდენიმე წელი მიმდინარეობდა და აი იმ 99 წელს, რომელიც მე შემიძლია ასე ვფიქრობ, დავარქვა ტრიუმფად დამოუკიდებელი საქართველოს საგარეო პოლიტიკის. რატომ გავხდით 99-ში შეხედეთ ევროსაბჭოს წევრები და მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრები ოქტომბერში, აი იქ უკვე ხელმოწერის ბედნიერება მე ვფუტა წილა და მე მოვაწერე ჟენევაში ამ გაერთიანებას ხელი. აი ეს იყო სწორედ მთელი ამ ჯოჯოხეთური თუ შეიძლება ასე ითქვას შრომის მართლა ძალიან დიდი ძალისხმევის ფასად მოპოვებული ეს დიდი გამარჯვება და აი ჩვენ მე ყველა მერტად აი ეს 20 წლის თავსაც ახლა აღნიშნავთ იქ წინვალე გამოსვლა ზონაზე აქაც შედგა გაერთიანებული ასეთი პარლამენტის ხდომა და ეს მართლა ძალიან დიდი ტრიუმფი თუ შეიძლება რამეს ეწოდოს და ჩვენ აი სწორედ მაშინ უკვე საბოლოო დავიმკვიდრეთ თუ შეიძლება ასე თქვას ჩვენი ადგილი სოციალურ პოლიტიკურ რუკაზე როგორც აი დამოუკიდებელმა ქვეყანამ რომელმაც აირჩია განვითარების გზა სწორედ ევროპული ღირებულებები, დასავლური ღირებულებები, დასავლური ორიენტაცია და სულად ბუნებრივად არის მიჩნეული რომ ეს არის ევროპული ქვეყანა, ხო? ჩვენ თავიდანვე გამოაცხადეთ რომ ჩვენ არსად არ ვბრუნდები, ჩვენ აქ ვიყავით ოდითგანვე. კიდევ ერთხელ ვამბობ, გეოგრაფიული ეს ცოტა ისეთი პირობითი ცნებებია. ეს ქრისტომატიული სინიაი რომ აიღო თქვენ გეოგრაფიის და სხვა სახელმძღვანელოები ქრისტომატიული იქ ნახათ რა რამდენი მიდგომა აი ვის ეკუთვნის ეს გეოგრაფიულად მაგრამ არავის ეჭვი არ ეპარება რომ თლიანობაში აღებული ხომ საქართველო არის ევროპული ქვეყანა ეს სწორედ იმ პერიოდის და იმ პოლიტიკოსების დამსახურებაა
ამიტომ ეს ძალიან ისეთი ბანოზე ერთი ესეთი სა ეხა თქვენ რო ბძანეთ ეს საქართველო ძალიან დამსახურებულად მოიპოვა ეს ადგილი ამ ევროპული სახელმწიფოების ოჯახში. ესეთი საინტერესო რამე მოხდა, როდესაც ჩვენი დელეგაცია საპარლამენტო სტრასბურგში ჩავიდა, იქ ფაქტიურად გადაწყვეტილი იყო, თქვა, რომ რა არა, იყო გადაწყვეტილი, რომ უნდა ჯერ შესულიყო ჩვენ სამი ასპირანტი ქვეყნების, ესე გერდოდებული, აზერბაიჯანი, საქართველო და სომხეთი, ჯერ სომხეთი უნდა შესულიყო და მერე აზერბაიჯანი და საქართველო ერთად. მოხდა საოცარი რამ, აი ამ მუშაობით იმ წარმატებებით, რომელიც თქვენ ისე აღწერეთ, მოხდა პირიქით, ჯერ გაწევრიანდა საქართველო და მერე გაწევრიანდა აზერბაიჯანი და სომხეთი ერთად, რაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან სამართლიანი გადაწყვეტილება იყო. ეს დამსახურება არის ჯერ ერთი აი ამ წარმატებების და იმ მომდომების, მაგრამ მეორე მხრივ აუცილებლად უნდა აღნიშნოთ პიროვნებების როლი. გამოვიდა, რომ ეს უნიკალური შემთხვევა, როდესაც აღმასრულებელი ხელისუფლება, ბატონი ედუარდის ხელმძღვანელობით და პარლამენტი, რა თქმა უნდა ზურაბჟანიას დამსახურებით, ასე კოორდინირებულად მოქმედებდნენ, რომელიც პრეცედენტი ძალიან ცოტაა. უდაოდ იმ პოლიტიკური ძალის ეს ორივე აღმასრულებელიც და საპარლამენტოც, წარმომადგენლობით საპარლამენტოც იყო, წარმომადგენლობით საკანონმდებლო უფროსორად ან პარლამენტი. ეს იყო ერთი პოლიტიკური ძალა, ხო? ეს ერთი პოლიტიკური გუნდი იყო, რომელსაც მაშინ მოქალაქეთა კავშირი ერქვა. და ის სწორედ ის კავშირი მაშინ ამ ღირებულებებზე იყო დაფუძნებული, აი ეს არ უნდა დაგვავიზდეს. ეს პარტია სწორედ, აი რომლის შემქმნელებიც, აი თქვენ თქვით, შევარნაძეც იყო, ჯვანიაც იყო, თუ ესე არ ჩამოთვლა ერთ-ერთი, მეც გახდით ხომ, და ბევრი მოღვაწე იყო ჩვენი, ელდარ შენგელაია, თქვათ, და სხვები და სხვები, ვანა ოლბერიძე და სხვები, აი ამ მოქმედა თბილისელების ძალიან დიდი რაოდენობა წამოვიდა თბილისელების მოძრაობით, თქვენ კარგად გაცნობთ, ულირსეულესი ადამიანები და ხალხი. აი ეს იყო ერთი ხედვის დიდი გუნდი, ასე გამოვიდა აი ამ ლიდერებით, რომელიც ჩვენ ჩამოთვალე და სწორედ ამათ შეძლეს ეს. ძალიან ბევრი რამის გაკეთება მოხდა, ძალიან დიდი რეფორმები გატარდა ქვეყანა, სწორედ სახელმწიფოს პირველი ინსტიტუტები და ჩამოყალიბება მაშინ დაიწყო. ერთ რამე მინდა თქვა, რომ ჩვენ ხშირად ამბობთ ხოლმე, ახლა ასე რაღაც შემოვიდა, თითქოს მოდათაც იქცა, რომ აი იმ ავადსახსენებელ 90-იანებში. ის ავადსახსენებელი 90-იანები. რატომ? იმიტომ რომ არ იყო შუქი. აი ამას გეტყვი, უშუქობა. საიდან უნდა ყოფილიყო შუქი? მოცა საქართველოს დამოუკიდებელი ენერგოსისტემა არ ქონდა და მე რამეს ამბობ ხოლმე, ყურეთ ახლა 18-21 წლებში, როდესაც პირველი ჩვენი დამოუკიდებლობა აღდგა და პირველი ჩვენი ეროვნული სახელმწიფო ჩამოყალიბდა, დიდესი, ასე ვთქვათ, გამარჯვება იყო ეს, ხომ? და ჩვენი ის სამი წელი ჩვენთვის არის უდიდესი ეროვნული სიამაყის წლები, ხომ? ყველაზე დიდი, ყველაზე ძვირადღირებული რამ თავისუფლება ჩვენ დავიბრუნეთ. ახლა მოდით გავიხსენოთ, ახლა სხვაგვარად იმას არც ვიხსენებ და არც უნდა გავიხსენოთ. ახლა მოდით ცოტა ჩავხედოთ ისე, ხო, პროფესიულ სიღრმისეულად ისტორია რაც იყო. ეს იყო უმძიმესი წლები, ხო? ეს იყო სისხლისღვრელი პერმანენტული ომების და ბრძოლების წლები, ხო? ლორე მაშინ დავკარგეთ, უამრავი ტერიტორიები, ხო? აქეთ აჭარაში, აქეთ ეს თურქეთთან შეჯახებები, ხო, ძალიან ბევრი რამ ხდებოდა. იქიდან რუსეთი გვიტევდა, ხო, ახლა მოხდა მაშინ შემოტანა ფულის ბონი და გაბონდავ, იქიდან წამოვიდა, ხო, ეს ვერ იარსება იმან. იყო შიმშილი, იყო ეპიდემიები, იყო უმუშევრობა, იყო ქურდობა, იყო საშინელი ძალით აი კრიმინალური ვითარება გაგულებული, უსაშინელი პერიოდი. ამას არაფერს ჩვენ არ ვიხსენებთ, არც ვახსენებთ, იმიტომ ეს ბუნებრივი თანხლები პროცესები იყო იმ დიდი ბრძოლის იმ თავარისათვის, რასაც ერქვა დამოუკიდებლობა. დღეს სამწუხაროდ მაშინ ვერ შევინარჩუნეთ ეს სამ წელიწადში. იმ ქვეყანამ არათავისი მიზეზით შეიძლება ასე სიღრმეში უარ შევადგინოს რა წილი მიუძღვის ამაში, მაგრამ დაგვიპოვა ესე რუსეთმა, მოდით ასე თქვა. ევროპამაც მაინდამაინც არ გამოგვა, არ იყო, არც ევროპა არ იყო ამისთვის მზად და რაც თავარია, მე ასე ფიქრობ, ევროპაც არ გვთვლიდა ჩვენ მზად იმისთვის, რომ ისე წავიდეთ. თავის ნაწილად გამთარიყავით. აი ეს ესეც იყო, ხო? რუსეთის ფაქტორთან ერთად. ეხლა რა მოხდა ამ წლებში? აი
მოიღეთ დამოუკიდებლობა. უკვე 27 წელიწადია ამას ვინარჩუნებდა, ვითვლებით ლიდერებად, ხო? გვაღი არა ევროპამ. აი ამ ხელა რამები მოხდა და მაინც ვამბობთ, რომ შაბნელი. ხო, ხო, და აი ეს ავაც ახსენებელი. კი ბატონო, იყო ეს გაჭირვება, სადა უნდა ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ მაშინვე გამოაცხადეთ, მე მახსოვს, რომ აი მაგალითად რაღაც შუგზე რომ წავიდა და თენზე თქვით, რომ აი 2003 წლიდან საქართველოში იქნება 24 თბილისში ელექტრომომარაგება. 2002 წელს უკვე იყო თბილისში ელექტრომომარაგება 24 საათიანი. თუ ამას აშენება უნდა და ამას შექმნა უნდა და ამას ბაზა უნდა და ამას ინფრასტრუქტურის. აა, თქო, აი სწორედ ევროპა ამაში მოგვეხმარა. ევროკავშირი ამაში მოგვეხმარა. ევროსაბჭო ამაში დაგვეხმარა. ეს ძალიან რთული, იმიტომ მოგახსენეთ, რთული პროცესი იყო და აი ეს გავიარეთ. და რა თქმა უნდა, უკვე აი იმის გამო, რომ ჩვენ აი ამდენი რამე მოვასწარით, ასეთ ჰარმონიზებაში მოვიდა ჩვენი კანონმდებლობა, შიდა რეალური ცხოვრება, თუ ზოგჯერ არის ხოლმე კანონმდებლობა ერთია და რეალური ცხოვრება მეორე. ეს ჩვენი გულწრფელი მისაფერებისაც ირწმუნა ევროპამ. ჩვენი გულწრფელი და ქმედითი ნაბიჯების დაინახა და აი ეს შეაფასა სწორედ ევროპამ და გაგვიღო კარი, გამიხსნა კარი და უფრო მომზადებული ამიტომაც აღმოჩნდა ევროპა და ეს მე ვფიქრობ ძალიან დასაფასებელია და ეხლა ეს ძალიან გასაფრთხილებელია. აი მომავალში ეს ძალიან გასაფრთხილებელია. მე აი ზოგჯერ წაი ჰარი-ჰარად იტყვიან ხოლმე ჩვენ იზამიდეს, ვიცვლით, შევიცვალოთ. არსად არ მოშევიცოთ, ეს გეოგრაფიული ცნებები არ არის ორიენტაცია. ეს ღირებულებითი ცნებებია, ხო? დასავლური ღირებულებები ჩვენთვის უკვე ეს ტკიცე არჩევანია, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ამ დასავლურ ღირებულებებში ჩვენი დიდი წვლილი გვაქვს შეტანილი. საუკუნეების მიღმა შეხედოთ, ხო, ჩვენი პოლიტიკური აზრის ისტორია, ქართული პოლიტიკური აზრის ისტორია სპეციალისტებმა კარგად იციან. ეს არის ერთ-ერთი მონაცემა ყველა ეპოქაში. ძალიან ბევრი რამე შეგვიძლია ამის არგუმენტად მე მოვიტანო. აი ჯერ კიდე პირველ 1000-ელში ჩვენი წელთაღრიცხვის მეორე 1000-ელში ბევრი რამე მოხდა, ბევრი რამე დიდი ღირებულება, აი ნეოპლატონიზმი არის, თქვათ, ამ რენესანსის ერთ-ერთი ორიდან ერთი საფუძველი. მეორე საფუძველი აეროპაგიტიკა, ხო? ახლა დიდი მსჯელობა იმაზე, რომ აეროპაგიტიკის არაი დიონისე აეროპაგელი იყო, არამედ ქართველი უფლისწული პეტრე, ხო? იმე. ახლა შალონო ცუბიძემ წამოაყენა ეს წინადადება მაშინ ეს ჰიპოთეზა და იმის მერე ემატება და ემატება მხარდამჭერები არაკლდება. რა თქმა უნდა, ახლა ამის ესე პირდაპირ თქო რთულია. ნეოპლატონიზმი მეორეა, ხო, რომელიც ევროპულ რენესანსს უდევს საფუძვლად და ეს შოთა რუსთაველში აღერ არის, ხო? ნეოპლატონიზმია ეს. რა არის მთავარი ლეიტმოტივი? ეს არის ბრძოლა სიკეთისა და ბოროტებას შორის, სიკეთისა და ბოროტებას შორის და ბოროტება ეს არ არის ცალკე სუბსტანცია, ეს არის სიკეთის კლება, აი აზრით და ეს არის მთავარი ამითაა გაჭირებული. ამიტომ ითვლება, რომ ჩვენ გავიარეთ ეს ქართული რენესანსი თითქმის ორი საუკუნით უფრო ადრე. ევროპული რენესანსაც მაინც ითვლება აი კონსტანტინოპოლის აღება, თქვა და დაკარგვა და ბიზანტიის სახელმწიფოს, აი, როდესაც იქ თურქები შევიდნენ, მაშინ მოკიდეს ხელი თავიანთ ნაწერებს, ნივთებს და აი ეს ბერები გადავიდნენ იტალიაში, ხო? და აი ეს ითვლება, ხო? ჩვენ რუსთაველი მაზე ადრე იყო. ამიტომ მე მოგახსენეთ ესო ძალიან ბევრი რამე გვაქვს ჩვენ აქ შეტანილი, აქ წვლილი ამ ევროპულ და დასავლურ ღირებულებში. ქართული კულტურა ეს არ არის არც ევროპული და არც აღმოსავლური. ევროპული ცერ მიჯნაზია. არავინ დავას იმაზე რომ რა თქმა უნდა ქართული კულტურა არის თვითმყოფადი. იმის გამო რომ ყველაზე ძველი, ერთ-ერთი ყველაზე ძველი კულტურაა. თვითმყოფადი კულტურა, რომელმაც შეითვისა აღმოსავლური, შეითვისა დასავლურის და გაამდიდრა აღმოსავლურის და გაამდიდრა დასავლურის. აი ძალიან დიდ კვალს ნახავთ აქ ასეთი შესანიშნავი მეცნიერი იყო მაგალი თოდუა და სხვაებიც. აი როგორი დიდი გავლენა ის იკვლევდნენ ამ საკითხებს, აი რა დიდი გავლენა ქართულ პოეზიას, ქართულ ფილოსოფიას და თუგნევად ქართულ ქრისტიანობას აღმოსავლურ პოეზიას. შესანიშნავი მარკალიტები, რამდენიმე წინოლი კაპიტალური შრომა გამოცემული ამ თემებზე. ასევე დასავლურ ღირებულებებში, დასავლურში ჩვენი წვლილი გვაქვს შეტანილი, ხო, დასავლურ კულტურაში. აი ეს ყველაფერი გვაძლევს უფლებას იმისას, რომ ჩვენ როგორც მშობლიურ გარემოში ისე ვიზრდებით. ჩვენი წვლილი. კი ბატონო, ამას მოგახსენებ. ამიტომ ეს ბუნებრივია იქითკენ.
ეს არ არის არავის ჯინაზე, ეს არ არის გეოგრაფიული ცნება, ხომ ეს? ეს ჩვენ დღეს საერთოდ მედის რუსეთში, ჩემ მას კეთოთ, ისიც იქით მედის. ას როდის დააკეთა დიდი ნახტომი, როცა პეტრე პირველმა გახსნა, ხომ და როდესაც იქ შევიდა, სწორედ ევროპული კულტურა, ფრანგული კულტურა, ევროპული კულტურა უდიდესმა მათმა იმპერატორმა, ეკატერინე მეორე, რომელსაც ეკატერინე დიდი უწოდეს. საიდან შეიტანა ეს დიდი კულტურა? ევროპიდან, ეს თვითონ ევროპელი იყო, ხომ? ვისთან მეგობრობდა, შესანიშნავია, ალბათ ყველა კარგად ისნობს, აი მის მიმოწერას რუსოსთან, ვოლტერთან და სხვებთან, აი განმანათლებლებთან. ეს იდეები წამოიღო. ამით მოახდინა ამ იდეებზე, დაფუძნებით მოახდინა გარდაქმნები ეკატერინე დიდმა. აკადემია სწორედ მაშინ შეიქმნა, მათი სამეცნიერებათა აკადემია, ხო? აი ეს არ შეიძლება დავივიწყოთ ჩვენ და მე სულ ამბობ, რომ რუსეთსაც არ აქვს ხარზა. რუსეთიც იქით მიდის, ყველა ჭიდაობენ. ეს უგუნურება აი ლიდერი პოლიტიკოსების, რომლებიც ამოტივტივდებიან ხოლმე. სხვადასხვა 90-იან წლებში ბოლოს განსაკუთრებით აი ელცინს და სხვებს არ ქონდათ ასეთი აგრესიული დამოკიდებულება ევროკავშირის მიმართ. პირიქით, ჩვენ მეუბნებოდა მე არაერთხელ მსმენია ელცინისგან, პრიმაკოვისგანაც კი, რომელიც არ გამოირჩეოდა დიდი ლიბერალიზმით, ხომ და ის აი ძერჟავნიკი თუ ვინმე იყო, ის იყო, ხომ? მაგრამ მე ვერჩესმენი რა კი ბატონო, აი ნატოზე ვიზიანდები და ევროკავშირი კი პატ ჩვენ ვართ ევროკავშირში. თუმცა იმ ნატოსთანაც ცალკე დამოკიდებული პროგრამა ჰქონდა. ჩვენ არ ჰქონდა ესეთი დონის პროგრამა თანამშრომლობის მაგათ ჰქონდა. ნატო რუსეთის კი. ნატო რუსეთის კი. ევროპისკენ ჩვენ სვლას ისინი პირი ჩვენ მივესა და უკრაინაში რა ამბავი ატეხეს. როდესაც რა იყო მიზეზი აი ასოციაციის ხო გახტომა ევროკავშირში შესვლა. ხო ეს ჩემის აზრით დეგრადირებული გზა არის იქ. არასწორი განვითარება რომელიც მე ასე ფიქრობ ადრე თუ გვიან გასწორდება. აი ასე ვფიქრობ და ჩვენი არის სულად ბუნებრივი, ჩვენი არის სწორი სულა. ხშირად ხდება ასეთი რამეებიც, რომ აი ეს ევროპული ღირებულებები, ლიბერალური ღირებულებები, ჭეშმარიტი ლიბერალური, ჭეშმარიტი დემოკრატიული ღირებულებები, ამათონი ხელისუფალთა მოქმედებით დევალვირდება ხოლმე. იმიტომ როგორც ყოველთვის და ყველგან და ხშირად მოდი ასე ვთქვა შეიძლება ყოველთვის არა, დემოკრატიის, ლიბერალიზმის სახელით კეთდება ანტიდემოკრატიული და ანტილიბერალური საქმეები და ეს ნაბიჯები იქნება. აი ადამიანის უფლებები, ხო, ბლოკის მიერ საფუძველ დადებული ეს ღვთივბოძებული სამი ძირითადი უფლება, ხო, ადამიანს რა არის? სიცოცხლის, თავისუფლების და ბედნიერების, რაც გაიგებული აქვს ბლოკს, კერძო საკუთრებაში. აი ამის ხელყოფა თუ მოხდება. მე როგორ უნდა დაერქვა შეიძლება ლიბერალი ვარ და დემოკრატი ვარ, ხო? ხდება ხოლმე და ხდებოდა და აი ეს არის მთავარი. და მე ადამიანები რომლებიც ამაში ასე რმად არ არიან გაცნობიერებულები გონეთ რომ აი ის არის ევროპული ღირებულება როგორ გეკადრებათ ის არ არის სწორედ ის არის აზიური ღირებულება ძველი ისიც ისიც ეს არის დიქტატორული ღირებულება ეს არის ტოტალიტარული ღირებულება ეს არის დესპოტური ღირებულება და არა ლიბერალური და დემოკრატიული ღირებულებები და ესეც უნდა გავიაროთ, მე ვხედავ რომ მაინც ადამიანთა შეგნებაში აქედან იწყება ყოველი გარდაქმნა, ხო, ყველა აბსოლუტურად გარდაქმნა. ეს ნელ-ნელა ხდება და ნელ-ნელა მკვიდრდება. მე მაგალითად აი პარალელს რო ვავლებ ახლა რა იყო ჩვენი აზროვნება, რა იყო იმ 80-იან წლებში, უაღრესად ეროვნული, პატრიოტული ყველაფერი ეს, მაგრამ აი განვითარდა თუ არა შეუდარებელი გაზრეული რამდენად შეუდარებლად წინ გადადგმული ნაბიჯები დღეს ჩვენ გნება პოლიტიკური მოზადების გნება მე ფართო მასას შედარება არა ისევე როგორც ეკონომიკა არაფერი არ კეთდება ხშირად გაეგონებდა შენ ხედავ რა სხვა დღეს აქვს შეიძლება 27 წელი არაფერი არ შეძლო როგორ მეკადრებოთ ასე არა პირიქით მე ასე ვფიქრობ რომ აი ევრო საბჭოში გაწევრიანებით ევრო კავშირში აი სწრაფვით ხო, აი ამ თანამშრომლობით ჩვენ ძალიან სწრაფად გადავდგით ეს ნაბიჯები და ახლა ვდგავთ. ჯერდი მართლა დამოუკიდებლად მკვიდრდება საბაზრო ეკონომიკა, რომელიც თავისთავად უკვე დიდი პროგრესი შექმნა. თავისუფალ საბაზრო ეკონომიკას ასაკრებელი. შედარება არ არის დღეს, ხო? გახსნილია ღია, ხედავთ, ვითარდება ყველა შეუძლია ჩამოვიდეს ბიზნესი განავითაროს უკვე ის ეტაპი დაგვიდგა, რომ ქართველი ბიზნესმენები ქვეყნის ფარგლებს გარეთ ქმნიან კაპიტალს და იქ იქ აქვს წარმოებები და ასე შემდეგ. აღმოსავლეთშიც და დასავლეთშიც. Ну, ჩრდილოეთში ბუნებრივი ადრეც ჰქონდა. აი,
ესეთი ნაბიჯები მიდის და როგორ არა, მე ასე ვფიქრობ, ჩემი ხედვა რომ სწორედ იმის გამო, აი იმის შედეგი ევრო საბჭოში გაერთიანების ჩვენ აი დღეს ვხედავთ. ეს სწორედ ის არის რომ ჩვენ ძალიან ჩქარავთ გან პროგრესულ ნაბიჯებს და იმიტომაც ვარ დღეს აღიარებული ლიდერად რეგიონში. ამ რეფორმების თვალსაზრისით. დიახ. ბატონო აჯა, ერთი ესეთი დასაინტერესო საკითხია ამას. დღეს ეს სულეთ სახალხო საერთოდ სახალხო კონსენსუსი რომელიც არსებობდა იმ ჩვენი ევროპული ინტეგრაციის თვალსაზრისით ევროპის საბჭომ მომავლის დაავლენა. ძალიან მე ვფიქრობ, მაშინ ძალიან კარგი როლი შეასრულა ეკლესია და თვითონ ოდაუნდესმა, რომელიც სულეთ ღია თუ ჯერდა ამას მხარს. ხო, ხوار გასვეთ აი თქვენი. როგორ ამასო ძალიან კარგად მასოს საერთოდ უწმინდესმა სათავე დაუდო ჩემს აზრით არა მარტო დიდ საეკლესიო რეფორმებს და ეკლესიურობისკენ და სულიერებისკენ მიბრუნებას, არამედ მან დიდად შეუწყო ხელი და ძალიან ვფიქრობ ზუსტად შენიშნეთ ის, რომ ჩვენი პოლიტიკური და სოციალური პროცესების სწორი მიმართულებით წარმართვას, გახსნას სწორედ მსოფლიოსათვის, რომ ჩვენ გავხდით სწორედ დავანახეთ ჩვენი საჭიროებაც მსოფლიოს, თუ ამას არ დაანახებ ისე ახლა სუსტი და ნათესავი და ეს აღარ უნდა ადამიანს, ხო, სულ მომეცი და ასეთ ხელგაწვილეს არა. ძლიერ პარტნიორი უნდა იყოს და ეს პარტნიორობის სკენი, სწორედ ძალიან დიდი სულიერი სიმხნევე და დიდი ნაბიჯები სწორედ ეკლესიამაც გადაგვადგმევინა ჩვენ. და ვფიქრობ, მე ამისი ძალიან კარგი გამოხატულება იყო, რასაც მე ვერ მოვიდან მაგალითად ბევრი მსოფლიო წამყვანი სახელმწიფო ცხოვრებიდან, რომ მიიღე ზუსტად ის კონკორდატი, რომელიც 2002-ში იქნა მიღებული. რა არის ეს? გამიჯნა საერო და საეკლესიო ხელისუფლების. მაგრამ ისე მოხდა, თქვენ გახსოვთ, ჩვენ ყველა მონაწილეობდით ამაში, წლების მანძილზე ხდებოდა, ხო, და ქართულმა პარლამენტმა მაშინ მიიღო მართლა ეს ისტორიული გადაწყვეტილება, კონკორდატი, ესე იგი საეკლესიო და ეს ხო, გამიჯნა. სამწუხაროდ ბერერემ იქიდან ჯერ კიდევ ან შესრულების პროცესში, ან საერთოდ შეუსრულებელია. მაგრამ რაც თავარი, აი მომწიფდა ამისი საჭიროება და სახელმწიფომ თავისი ნება გამოხატა და ეკლესიამ თავისი ნება გამოხატა. რა თქმა უნდა, პატრიარქი ყოველთვის ამისი მომხრე იყო და ყოველთვის გახსნილი იყო ამის. ოღონდ მე ძალიან კარგად მახსოვს თითქმის ყველა პრინციპულ დროს, ყველა პრინციპულ აი ძალიან რთულ ვითარებაში როგორ იდგმებოდა პატრიარქის პირადად და საპატრიარქოს მიერ ეს ნამდვილი ძალიან დიდი ტაქტი, ძალიან დიდი სიფრთხილით. ყოველგვარ იმპერატიული ტონი, ერთი შეხედათ პატრიარქის ყველა იმპერატიული ტონი, საერთოდ ეგ ამორიცხულია. არა, ძალიან ევროპულია ხოლმე. ჩემი აზრით, მე ასე ვფიქრობ, ის პირიქით ჩვენ მოგვიწოდებს. რამდენჯერ მოუწოდებდა მას პოლიტიკოსებისთვის, ან მისი მოქალაქეებისთვის, არა მარტო. მოდი დავაყოლოთ ესე თქო, ჩვენ ნუ ვიქნებით ასეთი კატეგორიულები, ვიყოთ გახსნილები ერთმანეთის აზრის მიმართ. ეს არის ქადაგების ერთი უმთავრესი კომპონენტი და შემოგენელი ნაწილი პატრიარქის და ეკლესიის ყო. ნუ ვიქნებით ასეთი ყო. მოვისმინოთ სხვა აზრით, ვიყოთ ტოლერანტულები, ვიყოთ რაღაცა გახსნილი, რომ მივიღოთ სხვა, შეიძლება რადიკალურად განსხვავებული აზრი. მოვითმინოთ, მერე რა, იმიტომ ვარ ადამიანები სხვადასხვა, რომ სხვადასხვა აზრები გვა. აი ერთმანეთის აზრის პატივისცემა და არა იმწუ ჩვენ თუ რად გამოცხადება მოღალატეთ შერაცხვა ვიღაცის აგენტად გამ. დღესაც არ არის სამწუხაროდ ეს აგენტომანია და ამთავრებული იმის აგენტია, ამის აგენტია, ეს იმის ის. ეს რა თქმა უნდა აი ამ აზრის დამკვიდრებაში ძალდაუტანებლად სწორედ პატრიარქის უდიდესი გამსახურება და ეს ყოველთვის ხარს უჭერდა ამ ევროპულ ღირებულებას. ბანოჟა იმ კვენს. თუმცა პატრიარქი ყოველთვის ამბობდა აქვე მოვიდან აი რუსეთთან გონივრული ურთიერთობების დაავადებას. რა ერთმანეთს არ გამორიცხავს. პირიქით, ხელს უწევს, ჩემს არ ხელს უწევს. ბანოჟა, მაინც ძალიან საოცარი მოვლენა იყო ევროპის საბჭოში გაწევრიანება, როგორც პირველი ნაბიჯი, ასე ვთქვათ, ჩვენი სახელმწიფოს ისაც თქვენს ბრძანეთ. აი ესეთი კოორდინირებული მოქმედება, ესეთი საერთო სახალხო განწყობა, მე ვფიქრობ, რომ გვაძლევს იმედს, რომ მომავალში შეიძლება ეს კონსენსუსი აღდგეს და მე ეჭვიც არ მეპარება. მე ეჭვიც არ მეპარება, აქეთკენ მიდის, ჩვენ უფრო უარესი და რთული პერიოდები გაგვივლია, ხო? ახლა ასე იგივეა, ყველა ეტაპზე ალბათ ეს იქნება, კარგად ხას გაგრძელდება,
მოდი ნახოთ რევანდელ ევროპულ სახელმწიფოებში და დავასწრენ დაალაგებულად მიდის ცხოვრება. რამდენი პრობლემა. აბა შეხედეთ ახლა საფრანგეთს ამდენჯერ გადაუარა ტალღამ. რამდენჯერ გადაუარა ტალღამ საფრანგეთს. იტალიაში ძალიან სწრაფი ცვლილებები ხომ ხელისუფლებების, მთავრობების, კრიზისები პოლიტიკური. შეხედოთ დიდ ბრიტანეთს ხომ არ არის ესე დავასწრენად ყველაფერი ხომ. თვითონ ამერიკის შეერთებული შტატები ნახოთ. რამდენი წინააღმდეგობა ნახეთ, როგორ განსხვავებული აზრებია, განსხვავებული მიდგომებია. აი მიგრაციების პრობლემაა დღეს, მაგრამ ამის უკან ხო უდიდესი სხვა პრობლემებიც სიმალება ხო? ეს მიგრაციული პროცესები კომპლექსურად გამოხატავს ძალიან ბევრ სხვა პროცესს. ის მრავალპლანიანი პროცესია, მას აქვს თავისი დემოგრაფიული, თავისი პოლიტიკური, ეკონომიკური, სამართლებრივი ასპექტები, მდგენელები, ხო? ეს ურთულესი პროცესებია. და ბევრი სხვა რამ, ევროპის და ამერიკის ურთიერთობა დღეს, როგორი უნდა იყოს ევროპა? ნახეთ, როგორი კამათები მე ორჯერ მქონდა თუ სამჯერ მიღებული მონაწილეობა მაქვს საბოლოო წლებში ევროკავშირი და ევროპარლამენტის დისკუსიებს, როგორი იქნება ევროპა აი ამ ძლავრი დემოგრაფიული აფეთქებების ფონზე, როგორი იქნება მისი ეკონომიკა, როგორი იქნება მისი ფინანსები, როგორი იქნება მისი აგრარული სექტორი, აი და როგორი იქნება აი სწორედ პოლიტიკა საგარეო, იმიტომ რომ აი ეს დიდი გლობალური მიგრაციული პროცესები და არათანაბარი დემოგრაფიული ზრდა, ახლა ძირითადი დემოგრაფიული ზრდა 97% მოდის განუვითარებელი ქვეყნების ხარჯზე. მხოლოდ 3% მოდის განვითარებული დასავლური ქვეყნების ხარჯზე. ამას რა შეაკავებს? სულად რეალურია ის, რომ რაღაცა რამოდენიმე ათეულ წელიწადში, ხო თქვა 40-50 წლის მერე ახალი სახელმწიფოები წარმოიქმნა, ძველი დაიშალა, სულაც სხვა გეოპოლიტიკა და გეოსტრატეგია დადგეს. როგორ ხდება ამას ევროპა? 50-იანი წლებისთვის ევროპის მოსახლეობა ორჯერ აჭარბებდა აფრიკის მოსახლეობას. 80-იან წლებში ის გათანაბრდა. დღეს უკვე აფრიკის მოსახლეობა ორჯერ აჭარბებს ევროპის მოსახლეობას. საპირისპიროდში, სარკისებურად შეიცვალა სიტუაცია სულ რაღაც 70 წელიწადში არც კი. ეხლა როგორია გათვლები და ეს ყავაზე მკითხავობა არ არის დემოგრაფიული გათვლები, ეს არის მათემატიკური ძლიერ აპარატზე დაყრდნობილი. აი სულ რაღაც 15-20 წელიწადში სამჯერ გადააჭარბებს ევროპის მოსახლეობას აფრიკის მოსახლეობა. ის ხდება მილიარდნახევრად ევროპის მოსახლეობა ჩამოდის. ეს ტენდენცია იმასაა. ეს არ შეიძლება ამისი ნახეთ რამდენი წინააღმდეგობა, როგორ ან ჰასთან დაჯახებებიც იქნებოდა. ეს ცხოვრება, ეს ასია, ჩვენთანაც ასია. ამიტომ სწორედ სხვისი აზრის გათვალე, აი ევროპული ღირებულებები რაში გვჭირდება ჩვენ, აი რატომ გვჭირდებოდა ჩვენ ევროსაბჭოში გაწევრიანება, რომ აი ეს ღირებულებები რაც შეიძლება მალე შეგვეთვისებინა. იქ მაშინ გამოსვლის პარლამენტში მე ვთქვი და ახლაც მე და ახლა გამახსენდა გამეორო, რომ ეს აზრის ხდომაზე აი წარმოიდგინეთ, რას ნიშნავს ევროპელობა. ევროპელობა პირველში ნიშნავს იმასაც, რომ ევროპულად შრომა უნდა შეგეძლოს. ილია კი ამბობდა შრომის უფევა, შრომის უფევა, მაგრამ ჩვენ ხშირად აი ეს ნიშნავს, რომ მე ამ ევროპულ წესრიგს უნდა მივეჩიო, ამ ევროპულ პასუხისგებლობას უნდა მივეჩიო, ევროპულ მობილიზებას უნდა მივეჩიო და ეს პირველ რიგში ჩემ შრომაში, ჩემ არა მე რას მომცემს სახელმწიფო, არამედ მე რას ვაძლევ სახელმწიფოს, არა მე რას მომცემს ჩემი სამშობლო. იყო ახლა აღარ მე და დავასახელე ერთი დიდი ბიზნესმენი, ის მეუბნებოდა, რომ იციო ჩემი სამშობლო ის არის, სადაც მე კომფორტულად ვწნობ თავს. მე მკითხე, მას ყავდა არ მინდა გარდავა სახელო მოხუცდა და რომელსაც ის მართლა თაყვანსემდა და აღმერთებდა. მე ვთქვი, აი დედა შენი რომ ამად გახდეს, აღარ გინდა ის შენი დედა არ არის თუ აღარ. აბა სამშობლო მაშინ გინდა თუ კარგად, შენ კარგად ხარ და აი სამშობლოს თუ ჭირდება და არ არის კარგად, მე დაფიქრდა და არა შენ მართალი იყავი და მე უკვე სხვაგვარად მითხრა რამდენჯერმე. ეს არის, მე კი არ უნდა მიყვარდეს ჩემი თავი სამშობლოში, სამშობლო უნდა მიყვარდეს მე ჩემ თავში, ხო? სახელმწიფო და სამშობლო ეს ერთი და იგივე იდენტური ცნებებია დამოუკიდებელი ქვეყნის პირობებში. როცა არა ვარ დამოუკი, მაშინ კი ბატონო, საბჭოთა კავშირის დროს ის დიდი სახელმწიფო იყო, მაგრამ არ იყო ჩემი სამშობლო მთელი საბჭოთა კავშირი, ხო?
ეხლა ეს ერთი და იგივე ცნება, ამიტომ ჩვენ ხშირად ვამბობთ რომ პატრიოტები ვართ, მაგრამ რა არის სახელმწიფო პატრიოტიზმი და სახელმწიფოებრიობა? აი ეს ნაკლებად, აი ევროპა ამას გვასწავლის, ევროპაში ეს მაღალ დონეზე, აი გერმანელებს ნახეთ როგორ არის. რა სიმაღლეზეა და ყველა ევროპულ ქვეყანას. ეს როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებს. აი ეს არის ჩემთვის ევროსაბჭო. ის ღირებულებები გინდა თუ არ გინდა ჩვენ გვეხმარება რომ აი ამ გზით სწორედ და ის რაც ხონდა უდიდგანვე დამოუკიდებელი სახელმწიფოებრიობა და სახელმწიფოებრიობა ეს აღვიდგინა. ჩემი აზრით ერთი ყველაზე დიდი მოგვეხმარება ევროსაბჭო. ხო, აი ეს არის ევროსაბჭოს უდიდესი მონოპოლარი და უდიდესი შედეგი რაც ჩვენ უკვე მივიღეთ და ვიღებთ და მომავალში კიდევ უფრო მეტად ვიღებთ და აქ მე თქვენ საერთოდ ოპტიმისტია. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვაგზავნით საინტერესო საუბრისთვის. ბევრი